ჩვენ გადავდივართ არანაკლებ მნიშვნელოვან თემაზე. Ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ იმედის ჰოლდინგში ცენზურა დაადგინა. ქარტიამ ბიზნეს ფორმულას ავტორის ანა ცხოვრებობას და მისი გუნდის განცხადების საფუძველზე მასალა მოიკვლია, რომელიც იმ დროს მაესტროზე გადაცემის დახურვის მიზეზებს ააშკარავებს. ქარტიის განცხადებით ტელეკომპანია იმედის გენერალური დირექტორის მოადგილემ ნიკოლოზ ლალიაშვილმა ქარტიის მეორე პრინციპი დაარღვია, რომლის მიხედვითაც დაუშვებელია ჟურნალისტის იძულება პროფესიული საქმიანობის ის მოიქცეს ან აზრი გამოხატოს საკუთარი სინდისის წინააღმდეგ. Საქმეში ნიკა ლალიაშვილთან საუბრის ჩანაწერებია, რაზე დაყრდნობითაც ჩანს, რომ ლალიაშვილი ჟურნალისტების სარედაქციო დამოუკიდებლობაში ჩაერია, რასაც გადაცემის ეთერიდან მოხსნა და საბოლოოდ ჟურნალისტების არხიდან წამოსვლა მოყვა. ანა ცხოვრებოვაა ჩვენი სტუმარი. Მოგესალმებით ანა, შენ დღეს მე გისმინე რამდენიმე ეთერში, სადაც ამბობდი, რომ ეს არის პრეცედენტული ამბავი შენთვის და მნიშვნელოვანი ამბავი იმისთვის, რომ სამომავლოდ ისეთ მყიფე დამოუკიდებლობის ქვეყანაში მედია თვალსაზრისით, როგორიც საქართველოა, კონდეს მაგალითი სხვებს, რომ შენ შეიძლება გადაცემა დაგიხურონ, შესაძლოა გაგაგდონ სამსახურიდან, მაგრამ ყოველთვის აღმოჩნდება სხვა, მაგალითად ისეთი თავისუფლების კუნძული ამ შემთხვევაში როგორც ფორმულა, დაიკარგები და შენ სიმართლეს მიაღწევ. აი მომიყევი, როგორ იყო შენ შემთხვევაში ეს ამბავი, რატომ გადაგიწყვიტა მეგემართა ქარტიისთვის და რამდენ მნიშვნელოვანი ამბავია ეს შენთვის და შენი გუნდისთვის? Ჩემთვის და ჩემი გუნდისთვის უმნიშვნელოვანესია და დღეს შეიძლება მშვიდად ვლაპარაკობთ ყველაფერ ამაზე და რაღაც დალაგებულ ტექსტებით შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ ამ ძალიან ცუდ ფაქტზე, მოდი პირდაპირ თქვათ, თუმცა მაშინ როცა ეს ყველაფერი ხდებოდა, მშვიდად არ ვიყავით, ძალიან შეურაცხყოფილები და გაბრაზებულები ვიყავით. Მე დღეს რამდენჯერმე აღნიშნე, რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მე ესე პირდაპირ შევეჩეხე ცენზურის მცდელობას, ჩემს სარედაქციო პოლიტიკას ჩარევის მცდელობას და ეს არ იყო სასიამოვნო, ეს იყო ძალიან ძიმედ გადასატანი და ძალიან შეურაცხმყოფელი, როდესაც შენ ცდილობ, რომ აკეთო შენი საქმე, გააშუქო სწორად შენი პრინციპების და ღირებულებების შესაბამისად და რასმთავარი მაყურებლის ინტერესის გათვალისწინებით მოვლენები და მიეწოდო მათ ამომწურავ ინფორმაცია და ამ დროს ვიღაცა, თუნდაც რომელი ვიღაც არხის მენეჯერი გეუბნება, რომ შენ ესეც არ უნდა აკეთო, ძალიან ძიმეა. Თუმცა მიღმა ამ სიმძიმისა სამწუხაროდ გავაცნობიერეთ ამ ფაქტის მნიშვნელობა. Მე დღეს რამდენჯერმე მკითხეს, რატო გადაწყვიტე, რომ ჩაგეწერა ეს საუბარი. ჩანაწერები ამ საქმეში მაყურებელს რომ ვუთხრათ, სადაც ღიად ისმის ფრაზები, როცა შენ გეუბნებიან, რომ ხარ ომში, რაღაც პოზიციის სასარგებლოდ უნდა გააშუქო ეს ყველაფერი, სახელისუფლების პოზიციის სასარგებლოდ და ხარ ამ ომის ნაწილი, შენ კი ამტკიცებ, რომ მე არ ვარ არც ერთი ომის ნაწილიო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამას ითხოვენ შენგან. რამდენი თვის განმავლობაში გრძელდებოდა ეს ანა? დეკემბრიდან თებერვლის ბოლომდე, ანუ დეკემბერში იყო პირველი, დეკემბრის ბოლოს იყო პირველი შემთხვევა 2019 წლის და თებერვლის შუაში გავიგეთ, რომ გადაცემა იხურებოდა. Да, ჩანაწერების გაკეთება გადავწყვიტე, ეს არ იქნებოდა ალბათ მარტივი ამბავი, რატომ გადაწყვიტე აქ ამას ყველოდ. ხო, სწორედ ეს мотиваცია მინდოდა ამეხსნა. Პრინციპში ეს ჩანაწერი და ისმის საჯაროა ეს ჩანაწერი პრინციპში ყველა შეუძლია ნახოს. ბატონო, ქარტის გვერდზე. დაწყებული საუბრიდან იწყება, ანუ მე რაღაც მომენტში პრინციპში როდესაც მივდიოდი ამ შეხვედრაზე, დღესაც ვწყვებოდი, რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ნიკა ლალიაშვილმა მე დამირეკა პირადად. საერთოდ არც ვიცნობდით წესიერად, ერთმანეთს არც შევხვედრი ვართ, არც აი შენობაში უბრალოდ გამარჯობას რო ეუბნები ადამიანს, აი ესეთ დონეზე ვიცნობდით ერთმანეთს და საერთოდ შეხების წერტილიც კი არ გქონია მანამდე. და როდესაც ასეთი ადამიანი გირეკავს და იცი რომ არის არქის მენეჯმენტის ნაწილი და გეუბნება რომ უნდა შევხვდეთ, ბუნებრივია იწვევს, არ იცი რატო უნდა შეხვდე, იმიტომ რომ ამქანდა შეხება არ გქონიათ. და შეხვედრაზე რომ შევედი, რაღაცნაირად თითქოს გული მიგრძნობდა, რომ არ იქნებოდა სასიამოვნო შეხვედრა რაღაც თვალსაზრისით და როდესაც დაიწყო საუბარი, მივხვდი, რომ ნამდვილად არისო სასიამოვნო და რაღაც მომენტში უბრალოდ მივხვდი, არ ვიცი რატო უბრალოდ ჩავრთე ჩამწერი, იმიტომ რომ თუნდაც მე რო ფიქრობდი, მე თვითონაც ვფიქრობდი, რატო გავაკეთე ეს. მე მივხვდი, რომ თუნდაც მხოლოდ იმიტომ, რომ გამეანალიზებინა რეალურად რა მითხრა ამ ადამიანმა, რასაც მოძიმე ტექსტები იყო და იმ წუთას ესე საკმაოდ აფექტური ხარ, როდესაც ასეთ მასაც ანალიზება გიჭირს. პრინციპში ძალიან პირდაპირი იყო ტექსტები, რასაც იქ ამბობდა ეს ადამიანი. კი, აბსოლუტურად. და იმდენად მოულოდნელი იყო, მე რა თქმა უნდა მსმენია მსგავსი შემთხვევების შესახებ ჰიპოთეტურადაც გამიგია, თუმცა
ai să te pierd pe textit tu ხდება, არ ვიცოდი, სამწუხარო და ძალიან უსიამოვნო იყო ეს ყველაფერი და ამიტომაც სამწუხარო და არ მგონია რომ საბედნიერო ძალიანაც კარგი რომ არ იცოდი და არც უნდა ვიცოდეთ. Მედია აშუქებს იმას რაც ხდება, რატომ უნდა იცოდე რაღაც ვიღაც მენეჯერი რაღაცას თუ დაგაძალებს და ძალიანაც კარგი რომ შენ გამოაშკარავ ეს ამბავი და აქვე უნდა კითხო ქარტიას მიმართე მას შემდეგ რაც შენ უკვე წამოხვედი იმედან გაანალიზე რა მოხდა შენ თავს. Აი რა ეს არის ყოველთვის მარტო შენი სიმართლის დამტკიცების სურვილი ხო? Modi, vitru, eu m-martor, ar fi cauvit, ce mi-am gândit, eu am fost romlept, eu am formulat, ce mi-am tăiat, mușau, pentru că, am Mă rodesc să-ți gătesc medalii, cura, bolul eterșit, sunt cu igarcoiului textirom, când s-a pus ulianie, cu irom, mesca de semis de huruari, cu upralul, dar ce format este ulile, bitcan, biro, pe bulida, am asta inut, cu dar, și am trebuit, tu m-ai carui sa upre detaliul, radim, mi-am rom, mașinul cu gadeț cu atelip cu condaro, cu inam asta am artile privat ca o bodit, mai ce ori smi, m-ar tau dit cartea, strugor, stuit regulire, bi se organos, da, asta vezi. Să ci vari ahla sari sa ha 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 N-am dulat arastori politica e cu arhismenajment. Izapirzeria, rom, cenzura scondat, gilida, sakutari sindicist, inar, dacă mokme de bada izule, ba jurnalisti saris da ușuebeli, da romeli manageri sunt da ithol de samast huengan, amiska keteba. Ar არის სწორი, არ არის პროფესიული ეთიკის ჩარჩოში და თუ ამას არ გააკეთე ფიქცევი კარგად. Ეს არის სიგნალი ამ ყველაფრისგან, თუნდაც დამწყები ჟურნალისტებისთვის, ვინც ამომავლოდ გადაწყვეტს ამ პროფესიაში, ასე ვთქვათ, ფეხი აიდგას და საბოლოოდ შესაძლოა ოდესმე რაღაც ეტაპზე ცხოვრები შეეჩეხოს მსგავს პროფესიულ დილემას, ხომ? Აი ბოლო კითხვა მაქვს შენთან, ასეთი ძალიან პოლარიზებულია დღეს მედია გარემო და აი თუნდაც ფრაზები რომელიც მესმოდა რომ ჩვენ ვართ ომში, რაღაცა ვიღაცას ვებრძვით, არ ვიცი, აი, მედია გარემოს პოლარიზებაში ჟურნალისტების როლს და მედიის როლს როგორ ხედავ, ამით ვასრულებ პრინციპში. Როგორც წესი, მენეჯერები არ არიან ხოლმე პროფესიით ჟურნალისტები და მე ამ ეთერში ცოტა ხნის წინ ვთქვი, რომ პროფესიით ჟურნალისტი არ არის არავის წინაშე ანგარიშვალდებული საზოგადოების გარდა და როგორც არ არის არც ერთი მხარის მომხრე ან მოწინააღმდეგე. Ნამდვილად, ძალიან პოლარიზებულია მედია გარემო გეთანხმები და ეს არის ჩემი აზრით ძალიან პრობლემატური საკითხი დღეს ქართულ მედიაში. Პრინციპში მე შენ ჩემზე ბევრად დიდი გამოცდილება გაქვს და არ ვიცი თუ გახსოვს ასეთი პოლარიზებული მედია გარემო, მე არ მახსოვს აი ეს მკვეთრად დაპირისპირებული მხარეები, რაც ძალიან რთულს ხდის აი კიდევ ეს ამ და ბალანსის დაცვას და მაქსიმალურად პროფესიული გზით სიარულს და სწორედ ეს იყო პრინციპში ჩვენი ერთ-ერთი მიზანი, რომ ესეც წარმოგვეჩინა, რამდენად ცუდია ქვეყნისთვის, როდესაც მედია გარემო ესეთი პოლარიზებულია და რამდენად იზღუდება სივრცე ესეთი ჟურნალისტებისთვის, ვისაც არ უნდა, რომ არც ერთ მხარეს იყოს და არც ომში და არც ვინმე წინააღმდეგ, რომ თავისი საქმე აკეთოს, ანუ ემსახუროს მაყურებელს, ჩვენ შემთხვევაში გადასახადის გადამხდელს ეწახეთ ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ მათი ინტერესი უმთავრესია დემოკრატიულ სახელმწიფოში, მაინც ამ ადამიანებმა უნდა Idi madloba, anac horeba uai, ochoeni stumari.